Ascultă, să te rog, mașina și mai să te rog, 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 să te Ara tu akari tuleba akoma kende sokverde gaba gabu magar kod meti agomisi serde des biulekini nachi veramis vet shemoiqvan ubanshi მაშინ ერთი წუთი მამაციეთ ამომიღეთ ოქმი რომ უნდა დავწერო თუ ვერ გაიგებ რატო უნდა დავწერო მაშინ შემოვიყვან თიას და ურეკავ და თიამ გადაამოწმოს ესე მოხდა ეს არა კი ბატონო ჯერ გავიდეთ არა ჯერ არ ვიფიქრე რომ კარგი პლიაოზნიკობაში არ ჩამეთვალოს რომ ყველა ახალციხელები ვარ და ერთმანეთს არ შეხვდეს არავის ჩემი არ გწხვენიათ ყველა გადამიარა ზოგმა გამლანძღა კარგი და არავინ არ მოიღო ხმა დაწერი არავითარ შემთხვევაში ან იმასაც გააბათილებ რაც იქ არის ან ამ ფუჩით ამომიწერეთ თუ ვერც იმას გარკვეთ თიასთან დავრეკავ ეხლა ეს თქვენ გადაწყვეტეთ რა რა უნდა აი იმიტომ რომ იქაც იგივია ადამიანო იქაც და მანდაც იგივია და იძახი რომ ის არ არისო პროგრამა შეგიძლია დაწეროთ თქვენ რა რა მოგცემ მაცალეთ არა როგორ რატო მოგცემ ну, не верну. Машина, не я рамочила. Вот,